მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გახლავართ Skin Club-ზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს 1002 დოლარი 34 ცენტრი. ცენტრი? ზავზე რომ არ მეძინება ალბათ ღამის 3 საათია. მოკლედ, რას ვაკეთებთ დღეს? ერთი აპგრეიდი გავაკეთოთ, кейსები გავხსნათ და ასე შემდეგ. ასე რომ დალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამოიწერეთ, აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხებათ. 7% ზემოდან. ხო, ჩასარიცხი მეთოდები, როგორც ყოველთვის ჩვეულებრივად იგივენაირად, სკინით რო შედანთ ეგრევე დადეპოზიტდებათ, ანუ არ მოგიწევთ 8 დღე ლოდინი. Binance-იც არის, PayPal-ი, კარტა, კრიპტო და ასე შემდეგ. კაი, მოდი ახლა მე შევარდები ბეთლში, სადაც შევქმნი იაფიანი кейსების ბეთლებს და ვნახოთ რა გამოგვივა. ერთი 15 кейსი ავარჩიოთ. მაქსიმუმ გვინდა ჩვენ 35 დოლარი. მინიმუმ 5 იყოს. იაფიანი кейსების ბეთლი ძალიან ასწორებს, მე მომწონს. ეს кейსი როგორ გაძვირა? რამდენ დოლარს ვარ? ხო. შემდეგ აქ რა გვაქვს, ეს ჩავსვათ, ეს ჩავსვათ. გათნაიფი ჩავსვათ. კაი, ეხლა ცოტა უკვე ძვირიანები შეურიოთ. შიგა და შიგ. ეს იყოს. ესეც იყოს. Purple Rain-ი იყოს, Ultraviolet-ი იყოს. ეგა? თუ არ არის ეგ? ეხა ეგა, რედი, 267 დოლარი. 18 რაუნდი იდეალურია, დავაი, წავიდა. 7 თერს უგებ ამბურთს, ანუ მომიგებს? ეს ბოტი ძალიან დაჩაგრული მიყავს. კაი, 18 кейსი, 18 кейსში ხა რამოდენიმე кейსში რაღაცა უნდა ქნას. 267 დოლარს რო გავცდეთ ისეთი. მერე რაღაცა ხალხო არაფერს არ შევა და უკვე ნებავი მეშლება. აი აქედან ცოტა უფრო ძვირიანები იწყება. ასე თუ ისე. ასე რომ აქედან უკვე ველოდებით. იქ ოპ, გაიხარ, მშვენიერი. აბა დანაშიც რამე დანა დაგვიგდე? არ დაგვიგდო. მშვენიერია. ეს რა არის რა? მიდი რა, ეს кейსი ძალიან მიყვარს და რამე გაისროლოს. არაფერი არ გაისროლა. თუ მოვიგეთ რაღაც ჩვენ ფულში ვართ დაახლოებით რა და ეგ არ მაბედნიერებს იმას რო გითხრათ. რაღაც 267-ზე შეიძლება არ ვიყოთ. არა, გავცდეთ რა. 70 დოლარით გავცდეთ. არ მინდა ეს ესენი, მოდი გავყიდოთ და წამოდი кейსებში წავიდეთ რა. ყველაზე ნაღდი ეგ იქნება და ეგრევე ვაბრეხოთ რამე ძალიან. Lady Luck-ი დავაი. სხვათა შორის ძალიან რენდომ რაღაცებს აგდებს და იმედია ჩვენთანაც რამეს გაისვრის. ექსკლუზივ თუ დაგვიგდო, აი რავი. ხო. ეს დღეს 100 დოლარი? 151. ნუ თავის ფული ამოიღო კიდევ კაი. კაი, 151 გვაქვს. აბა წამო Doppler fight-ი. მელშტორმი. აქაც რენდომად აგდებს რაღაცებს. გაჩე ექსკლუზივ, გაჩე. ექსკლუზივი დაგვხატავდა, მაგრამ არ დაგვიგდა. კაი, ამის მერე ეს კაგოც გავს, მერე თაბლა ჩავყვები რაღაცებს ვიპოვი რა. მაგრამ ჯუჯუთუც რო არ გამიხსნია. ფაქტორინი უკვე ეს ძვირი ღირს. 119. არა, კაია, პროფიტებს ვაკეთებთ. მოდი ეს კა გოდი დაის გავხსნათ ერთი ცალი, კარგად გვერდი გვერდა და მერე გავუყვეთ სხვა რაღაცების გავხსნათ. რაღაცა მგონია რომ ექსკლუზივს დააგდებს დღეს რა. სადღაც ექსკლუზივი უნდა გავისროლოთ. მოდი ჯუჯუცუც გავხსნათ ერთი ცალი. ეს ჩემი default case-ები გავხსენი ყველა და ეს არ ვარქა. კაი, ეხლა მოდი ნელ-ნელა მივყვეთ დაბლა და ვნახოთ რა კეისები შეიძლება რომ გავხსნათ ესე თვალს რაც მოეწონება. ჯერჯერობით თვალს არაფერი არ მოწონს. რატომღაც. აი ეს გავხსნათ, აბა მოდი. არა, ეს კეისი სულ ერთეივი რაღაცებს აგდებს, ანუ ძალიან რთული ამ კეისში რაღაცის დაგდება. ანუ ძალიან უნდა გაგიმართლოს და ასე რომ ეს კეისი არ აღმოჩნდა მაგისთვის კაი ვარიანტი. კაი, აქ რა ხდება? ესენი არ გვინდა, უფრო დაბლა ჩავდივართ, არც ესენი არ გვინდა. მოდი ნაიფი გავხსნათ ერთ ცალი. არაფერს არ ვამბობ. სულ ამ კეისს ვამბობ, ერთ რაღაცას ვამბობ, იმას არ ვიტყვი. და ვნახოთ რას ვიზავთ. არ ვთქვი, მაგრამ ნავაჯად ააღდო მაგის ძმაკაცი. კარგი. ბიჭო, სურვაივალი კი არა და სად არის ჩემი ფლიპი? ფლიპი რატო არ გაძვირდა? კი არა და გაიაფთა. ფლიპი მევასევა, დავაი, მიდი, ეს ჯიგარი კეისია. ფლიპი დააგდო. 139-ად გავხსენით, დააგდო. 175. პროფიტი რა. გეუბნები ფლიპს რო ხსნი, პროფიტია სულ. լ. კაი. ბაიონეტსაც გავხსნიდი. ბაიონეტიც არაა ცუდი ვარიანტი. აბა წამო ბაიონეტი. 140 დოლარი დაგვრჩა კიდე. 779 დაგდებული გვაქვს. აბა ეხლა რა ვშვებით? არა. აქ რატო გადახვედი? აგდებდა მშვენიერ ბაიონეტს არა. კაი, შანსი გვაქვს რომ 1000 დოლარზე ავიდეთ, მაგრამ 140 დოლარი რაში დავხარჯოთ ეხლა ჩვენ? ოვერთაიმში. არა ბიჭო, აი ექსკლუზივი ბოლო დაგტრიალებაში დაგეგდო. 936 დოლარის რაღაცები კიდევ ვყარეთ. წავა აპგრეიდში. ერთი ხო ისე გვაქვს? 912 დოლარის რაღაცები მაქვს დაყრილი. ნუ მაინტერესებს სად მოდის პირველი დატრიალება და პირველი დატრიალება დააგდო შუაში დაბლა. ეს თუ შუაში დაბლა დააგდო, მაშინ აი რაღაც აი ესეთი ვცადოთ აბა. ო არ არის კაი ამბავი. კაი, აქ. ნუ ერთი რაღაცა გვრჩება ჩვენ ეხლა სულ. ეს მოდი გავუშვათ 2000 დოლარში, რომ პროფიტი იყოს. ჩავდოთ, აი, რა ჩავდოთ? Butterfly, აჰა, ეს იყოს და აი ეს. ნახე რა გავწურე ხალხო, პროსტა რა გამწურავი როჟა ვარ. უკვე 4000 დოლარზე ავედი. ავიპეს მიუგდე თუ არა Butterfly? ძალიან ძლიერი ვარ. დაალაიქეთ ეს ვიდეო ხალხო აუცილებლად, არხი გამოიწერეთ, შემოდით Skin Club-ზე, დაატებოძეთ და ნებისმიერ დეპოზიტზე მიიღეთ 7% ზემოდან. ასე რომ დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ, მე დღეს დაგემშვიდობებით ესეთი კაი ნოტით და შემდეგ ვიდეომდე. კარგად რა, პაკა.